მოგეხსენებათ რამდენად აქტიურ როლს თამაშობენ დიასპორები თანამედროვე მსოფლიოში. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ გავაღრმავოთ ურთიერთობები უცხოეთში მცხოვრებ ქართველებთან. რა თქმა უნდა, კიდევ მინდა გავიმეორო, რა ვართ მოხარული, რომ სულ მალე ევროპაში უვიზოდ მგზავრობის შესაძლებლობა ხელშეუწყოს ამ პროცესს. ასევე გეტყვით იმას, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ესეთ პროგრამის განხორციელება, როგორიც არის უცხოეთში მცხოვრები ქართველებისთვის ქართული ენის ცოდნის და ქართული ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობა. სწორედ ამ მიზნით ჩვენ მოამზადეთ ქართული ენის სასწავლო პროგრამა თურქეთში მცხოვრები ქართველებისთვის. ვიცი, რომ მრავალ თქვენგანს ძალიან აინტერესებს ლევილის მამულის გადმოცემის საკითხი. მთავრობის გადაწყვეტილებით გამოიყო სახსრები ლევილის მამულის დასაბრუნებლად, ასე ვთქვათ. იქ ჩასტარებელი იყო უამრავი სამუშაოები, იმედი გვაქვს, რომ უკვე მომავალ წელს ლევილის მამული საქართველოს და ქართულ ხალხს გადმოეცემა.